ცოტა ნერვიულობდი? კარგად. რა შის წინაშე არა. შეიძლება პირველი ფრაზები რო დაიწყე, ხო? და მერე იქაც შეიძლება უფრო მეტი რე არ გინდა ბევრი ვიბრაცია, ვიბრატო. შეიძლება გაასწორო ცოტა. ხო, ტემბრულად მოყვება მაგას ეს. დასაწყისში? ეს ვიცი ხო, მივხვდი, მაგრამ უყურე მაღლა რო წავიდა. აქ ხო, აღარ არ იყო ნაკლებად იყო და უკვე გასწორდა სავე და მე შევამჩნიე რომ ეს შეგიძლია აქ გაასწორო როგორ იცი რომ სულ თქვა რომ დაამშვიდე. რე თითქოს სიტყვას იძახი, რომელიც არ გინდა რომ მიცე ვიბრატო, უბრალოდ წაყევი ესე. წაყევი არ დააწვე ძალიან მაგას, ხო? აბა ერთი ფრაზაც. დასაწყისს, ხო? მონდით არამონი. აი ესე აც კარგად. არმონია. რატო იცი რომ ჩაგვიხსნის ამას? რეკონდით არამო აქ დარჩება და დავკვირდი პავაროტი აკეთებს მაგას და რა არის მეთქი სულ ვიძახდი ჩახსნის მომენტი აზე. ას იყენებს მაქსიმალურად თუ აკვირდები. ამ რაკურსით არ დავკვირდები. აა, ჩახსნას, ხო. დი? დიახ. რაიმე რატო იცი? ა კაი არის, იმიტომ რომ სივრცეს მეტს აძლევს. აბა ვცადოთ. მე არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი რომ კარგი არტიკულაციით ამბობს რეკონდითა ას კარგად ამბობს. აუ. პირდაპირ. არ დაიძალა. არ რეკონდითა შეიძლება გადაჭარბებულია ეს. არმონი, მაგრამ რეკონდითა იქვე კა ხო? ის რომ ო აში ერთნაირად ო გაღ იმ დონეზე რომ აც ჩააჭინო. რეკონდითა ბრავო! ესეა ჩემი აზრით. შემდეგ Di bellezza. Di bellezza diverse. იქვე ოში. თითქოს გააშეშეო. ცოტა არ მოხსნა. არ მოხსნა. L'ardenti ama. ისუნთქება. Всё, მეთქი. თავიდან? L'ardenti L'ardente amante mia. Cinta di chiame bionde, tu azzurro l'occhio, tu l'occhio nero. შედარებას აკეთებს, ხო? აი ესე იგი tu azzurra gli occhi e tosca აი ამაზეც იფიქრე, ისი? ეს მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ბევრს აღარ იფიქრებ ტექნიკურად. და აი ბაქედანაც გამოდის, მერე ტოსკა გეუბნება chi è quella donna la Maddalena. ხო, რატო იცი რომ აქცენტი მაქვს არის თვალებზე. აი ჩვენ ხანდახან ძალიან ჩავაცივდებით ხოლმე რაღაცეებს და მერე გვავიწყდება რომ მოვაცილოთ უკვე რასაც ძალიან ჩავაცივდები, ხო, ის არ გამოდის მერე კარგი რა. ამიტომ უნდა იცოდე. ლინკუნგ, ასე გერმანული სიტყვა. უცებ გადართო და უკვე იფიქრო ტოსკაზე, იმაზე, ამაზე. ტექნიკურად როცა კარგად მიდის და გრძნობ, რომ ეს ყველაფერი ფრაზირება, ყველაფერი ზის, აღარ იფიქრო უკვე ზედმეტად. აი, ვთქვათ, იგივე არტისტულმა თამაშმა არ გამოგადოთ ეს ტექნიკური კონტროლი. ხო, აი ეს და ერთი ფრაზა არის კიდევ ვალდენგონს წიგნში არის, სხვათა შორის იარაბოტალს ტოსკანინი, ეს წიგნი რო წავიკითხე, გადავირიედო ტოსკანინზე ეუბნება, რომ ქაჩერკავს ტოსკანინი და ეუბნება იმას ვალდენგონს, რომ რაზე ფიქრობო, რომ მღერი ხარო. მაესტრო ვერაფერზე ვერ ვფიქრობ, ტექნიკურად როგორ უნდა იფიქრო ხა, ის მოიხუროს, ეს გაიღოს, ეგ მომგვალდეს, არა. სიტყვები და სუნთქვა. ამ ორ რამეს ასწრებ. მართალი ხარ, ეუბნება ტოსკანინი. მეც მართლა ვერაფერს ვერ ვასწრებ მეც. სიტყვები რო არ დამავიწყდეს. და სუნთქვა რო არ მოუწყდეს. არ მოდის თავში. ხო, არა, უნდა სუნთქვა არ ამეწიოს მაღლა. ამაზე სულ უნდა იფიქრო. იმიტომ რომ აქ მე ჩავთვლი ხოლმე, რომ თითქოს მაქვს ქამარი გაკეთებული. და აი ამ ქამარზე ვზივარ სულ, აი მაღლებშიც ამ ქამარზე ვზივარ. იმიტომ რომ ეს ქამარი თუ არ მიკეთია მე შეგრძნებით კორსეტი. ვერაფერთ ვერ აი სადა მაღალი სადა აქ არის. არ არის მაღალი აი იქ სადღაც. რაიმე კონკრეტული დგომა გეხმარება? კი, რა თქმა უნდა, მყარი დგომა უნდა იყოს. დაჭიმული არა, მყარი დგომა. დაჭიმული ცუდი სიტყვაა. ხო. კარგი დგომა, მაგრამ არ უნდა იყოს ეს ჩემ გოგოსაც ვეუბნები, წინ გადმოხრილი არ შეიძლება. რანაირად. აი ცოტა ოდნავ ესეა რა. ჩემთვის. რამენდეს რომ მღერი ხართ, ანუ არიას, როცა როლში ხართ, ანუ როდესაც უკვე სცენაზე დგახართ და როლში ხართ, როლი უფრო არ გეხმარებათ სიმღერაში, ვიდრე რა თქმა უნდა, მაგიტო გეუბნები, უცხოეთში, აი ნამუშევარი ვინც არის იცის. სიტყვა. იმიტომ იწყებენ სიტყვიდან. კომპოზიტორს ჯერ სიტყვა ქონდა, ვერ დაწერდა ისე ვერ. არა, თანამედროვე კომპოზიტორები რო არიან, ჯერ მელოდიას წერენ და ტექსტს მერე ეძებენ. ეს სისულელე. სისულელეა რა. სიტყვა ედო და ტექსტიდან recondita armonia di bellezze. დაჟე მელოდიური ხაზისავლაც კი მას სიტყვიდან გამომდინარე მიყავს. სიტყვიდან გამომდინარე, ესე იგი რა არის? სიტყვა რას გაძლევს? უყურე რას გაძლევს? ემოციას. სწორ ემოციას სიმღერაში. ესე იგი რა გვინდა ჩვენ? თუ ვლაპარაკობთ ჩვენ ტოსკაზე და სიყვარულზე, ჩვენ მეძავოჩეს ვიყენებთ, ხო არ ვიყენებთ რა ყვირილით არ ვიყენებთ, რეკორდი გამოვიყენებთ, მაგრამ არიან მომღერლები რომ ხმის ჩვენებაზე არიან. დაივიწყე ხმის ჩვენება. ადიქი. ოჩა. მესამე. ბრავო. ულამაზესი ხმა. ხო, კი, გაიზიება ძალიან კარგი, იშვიათი ტემბრალური ხმა გამოდის როგორც ტენორი.